ახალი სასწავლო წლისთვის მზადება მთელი ზაფხულის განმავლობაში აქტიურად მიმდინარეობდა. Სკოლის მოსწავლეებისთვის განკუთვნილი სახელმძღვანელობის ძირითადი ნაწილი უკვე დაბეჭდილია და ხდება მათი სკოლებისთვის გადაცემა. სექტემბრისთვის 509,650 მოსწავლე უფასოდ მიიღებს 4,013,295 სახელმძღვანელოსა და სამუშაო რვეულს. Წელს დაბეჭდილი წიგნებისთვის გაუმჯობესებულია ქაღალდისა და საღებავის უვნებლობის ხარისხი. ასევე მნიშვნელოვნად შემცირდა სახელმძღვანელოების წონა. Წელს სახელმძღვანელოების პროექტი გაცილებით უფრო გამართულად მიმდინარეობს. რაოდენობის მოკვლევიდან დაწყებული ფასთა კვოტირების დამთავრებული და შემდეგ უკვე დისტრიბუცია ბევრად მოწესრიგებულია, უკვე სკოლებს თითქმის დამთავრებული აქვს დაკომპლექტება ბავშვებისათვის სხვადასხვა კლასებში. Მე ვფიქრობ, სკოლებმა ძალიან კარგად გაართვეს ამას თავი. Მე დღეს დავათვალიერე სხვადასხვა კლასების მიხედვით წიგნების შეკვრა, სადაც მე პირადად გამიჭირდა, რომ მიხვდარიყავი, რომელი იყო ახალი სახელმძღვანელო და რომელი იყო გამოყენებული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ მხრივ საკამათო და სანერვიულო ნამდვილად არ იქნება. დაბეჭდილი არის უკვე 80%, საიდანაც დარიგებული არის 65% თბილისის მასშტაბით, ხოლო რეგიონებში დარიგებულია 70%. აგვისტოსთვის ბოლოს მთლიანად იქნება დაბეჭდილი აღნიშნული წიგნები, რომელიც დარიგდება სექტემბრის 10 რიცხვამდე. Და სასწავლო წლის დაწყებისთვის უკვე ყველა მოსწავლე მიიღებს კუთვნილ წიგნს. Არის სიახლე პირველი კლასელების წიგნებში, რომელიც დაიბეჭდა სპეციალურ ქაღალდზე, რომელიც ბევრად მსუბუქი არის, ვიდრე გასულ წელს იბეჭდებოდა, რამაც დაახლოებით 150-დან 200 გრამამდე შეამცირა წიგნის ზომა. Გარდა სახელმძღვანელოებისა, სექტემბერში სკოლაში მისულ პირველ კლასელებს გაუმჯობესებული პარამეტრების ახალი კომპიუტერებით დახვდებათ. მოსწავლეებისა და მასწავლებლებისთვის განკუთვნილ ახალ მოდელებს გაცილებით მაღალი ხარისხის ტექნიკური მონაცემები და შემცირებული წონა აქვთ. კომპიუტერებში, რომლებიც პირველ კლასელებს საჩუქრად გადაეცემა, ჩაწერილია საგანმანათლებლო ინტერაქტიული თამაშები და სავარჯიშოები. Არის ბიზნეს კლასის ნეტბუკი, რომელიც თავის ტექნიკური მახასიათებლებით პასუხობს ყველა იმ მოთხოვნას, რომელიც აქვს ამ მოდელს. გაუმჯობესებულია პროცესორი, გაუმჯობესებულია გარჩევადობა, ეკრანის რეზოლუცია, თვითონ ეკრანიც უფრო დიდია. უკეთესი ელემენტი, რომელიც დაახლოებით 7-8 საათი ძლებს, ეს დაახლოებით ორჯერ უფრო მეტია ვიდრე წინა წლებში დარიგებული კომპიუტერული მოწყობილობები. Არის უფრო მჩატე, დაახლოებით 300 გრამით. Არის სპეციალური ზედაპირი, რომელიც ხელში არსრიალებს და შესაბამისად ამცირებს იმის რისკს, რომ ეს ხელიდან დაუვარდეს ბავშვს. თუმცა აქვს დაზღვევა და გავლილი აქვს ქარხნულად, ეგრეთ წოდებული drop test-ი. დაცულია 70 სანტიმეტრის სიმაღლისდან ვარდნისგან, ეს 70 სანტიმეტრი არის აღებული ბავშვის მერხის სიმაღლე. ახალი სასწავლო წლიდან მოსწავლეებს კიდევ ერთი სიახლე ელით. საჯარო სკოლებში სამედიცინო კაბინეტები აღდგება. ზაფხულის განმავლობაში სკოლებში სარემონტო სამუშაოები და კაბინეტების ინვენტარით მოწყობა მიმდინარეობს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაფინანსებით მიმდინარე პროექტი პირველ ეტაპზე 100 საჯარო სკოლაში განხორციელდება. მნიშვნელოვანი აღნიშნოთ პირველადი გადაუდებელი დახმარების აღმოჩენა, სანიტარული ჰიგიენური ნორმების ზედამხედველობა, გარდა ამისა იმუნიზაციის პროცესის ხელშეწყობა, ინფექციური დაავადებებისა და ზოგადად ჯანმრთელობის რისკების შესახებ ინფორმაციისა და ცოდნის ამაღლება სკოლაში და ის პრევენციული ღონისძიებები, რომლებიც ზოგადად უკავშირდება ადამიანის ჯანმრთელობას. გარდა ამისა სკოლის ექიმი უფრო პოპულარულს გახდის ჯანსაღი ცხოვრების წეს და განახორციელებს იმ აქტივობებსა და ღონისძიებებს, რომლებიც ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს. რამდენიმე წელია უკვე სკოლას აღარ აქვს იმის საშუალება, რომ გაუქმდა ეგრეთ წოდებული ექიმის შტატი. შესაბამისად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და სასიხარულოა, როგორც სკოლის ადმინისტრაციისთვის, მასწავლებლებისთვის, რა თქმა უნდა მშობლებისთვის, ბავშვებისთვის, რომ კვლავ ახალი სასწავლო წლიდან იგეგმება ექიმის შტატის და ექიმის ინსტიტუტის აღდგენა. მიმდინარე წელსაც ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტად რჩება სკოლებში ინკლუზიური განათლების დანერგვა და ეფექტური განვითარება. გრძელდება ბრაილის შრიფტით სახელმძღვანელობის დაბეჭდა უსინათლო მოსწავლეებისთვის. წელს დამატებით დაიბეჭდა ქართულის, მათემატიკისა და ინგლისურის სახელმძღვანელოები 6-დან 12 კლასის ჩათვლით. ასევე ახალი სასწავლო წლიდან გაიხსნება კიდევ 3 ინტეგრირებული კლასი აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე მოსწავლეებისთვის.
მოთხოვნა იყო, განსაკუთრებულად იყო მოთხოვნა აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების მშობლებისგან, რომ ინტეგრირებული კლასები გახსნილიყო და შესაბამისად ამ მიმართულებით, როგორც გითხარით, სამი კლასი გაიხნება ერთი ორი თბილისში და ერთი კახეთში, კერძოდ თელავის ნომერ 19 სანჯარო სკოლაში. ეს კლასი არის ერთ-ერთი სერვისი, რაც ჭირდებათ ამ ბავშვებს, რომ მათი ინტეგრაცია მოხდეს ეფექტურად სასწავლო პროცესში. ეს ბავშვები სხვა დამატებით სერვისებს ღებულობენ ინტეგრირებულ კლასში, თუმცა პარალელურად ანაკლასელებთან ერთად გარკვეული პერიოდის განმავლობაში ესწრებიან გაკვეთილებს. გრძელდება საჯარო სკოლების მოსწავლეთა უფასო ტრანსპორტირების პროგრამა. გასულ სასწავლო წელს უფასო ავტობუსებით საქართველოს 900 მეტი სკოლის 47085 მოსწავლე სარგებლობდა. სექტემბრიდან უფასო ტრანსპორტი კიდევ 100 სკოლას დაენიშნება. ჩვენ სკოლამდე ძალიან დიდი მანძილი არის და ჩვენ კომფორტული ავტობუსები გვემსახურება. და ძალიან სწრაფადაც დადის და მალევე მივდივართ. ძალიან შემსუბუქდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი პრობლემები ჰქონდა, დითოვლობა, წვიმიანობა, წყალი დიდდებოდა, მგლიანობა და ფაქტობრივად ბავშვები სიცივეც ყველანაირ ვერ მიდიოდნენ. ჩებოდნენ სახლში. ეხლა მოგვარდა მარშრუტკა დადის. ძალიან მშვიდათა ვართ, ვიცით, რომ ჩვენი ბავშვები მიდიან, უსაფრთხოდ მოიყვანენ სახლის კართან, ჩამოსვამენ, შემოვლენ სახლში, დაცულები არიან ყველანაირად ყველაფრისგან. აქტიურად მიმდინარეობს ახალი სკოლების მშენებლობაც. გასულ წელს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში მყოფი 9 სკოლა შეარჩია, რომელთა ადგილზეც თანამედროვე სტანდარტების ნაგებობების მშენებლობა დაიგეგმა. ახალ სასწავლო წელს ახალ სკოლაში დაიწყებენ სოფელ აბანოსა და მუხრანში მცხოვრები მოსწავლეები. მშენებლობები წლის ბოლომდე დასრულდება სოფლებში წიფნარი, ბუღაშენი, სამღერეთი, წილკანი და სადგურის სვირი. უკვე მომდევნო სასწავლო წლისთვის გაიხსნება ლამბალოსა და ახალი დიოკნესის სკოლები. საჯარო სკოლის მშენებლობა მიმდინარეობს, ტემპი ნორმალურია, ხარისხი მაღალი, გათვალისწინებულია ყველა ის მოთხოვნა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად. შემიძლია გითხრათ, რომ 9 სკოლაში გათვალისწინებულია სტანდარტები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის, ასევე გათვალისწინებულია ლიფტი, სპორტული დარბაზი, საქმე დარბაზი ძირითადად დიდ სკოლებში, ღია სპორტული მოედანი. სიახლეები დაინერგა ეროვნულ სასწავლო გეგმაშიც. გაიზარდა სასწავლო წლის ხანგრძლივობა და გაუთანაბრდა საერთაშორისო სტანდარტს. მეორე სავალდებულო უცხოენის შესწავლას ბავშვები მე-7 კლასის ნაცვლად მე-5 კლასიდან დაიწყებენ, რაც სრულად დაფინანსდება სახელმწიფოს მიერ. დაიხვეწა სადამრიგებლო საათის შინაარსი, რომელიც დაწყებით საბაზო და საშუალო საფეხურებს მოიცავს. განხანგრძლივდა სასწავლო წელი, რომელიც უკვე შესაბამისობაში მოდის საერთაშორისო სტანდარტთან. ასევე დაიხვეწა დამრიგებლის საათის შინაარსი. მაგალითად, აქ პირველ პლანზე წამოიწია, და ეს ხდება დაწყებით საფეხურზე, პირველ პლანზე წამოიწია წაკითხული შინაარსის გააზრება დინამიკურმა აზროვნებამ. ჩვენ ვიცით, რომ საერთაშორისო კვლევებმა ამ კონკრეტული მიმართულებით ჩავარდნები აჩვენა. ამიტომ ჩვენ ვიწყებთ დაბალი კლასებიდან. შემდეგ უკვე საბაზო საფეხურზე ასეთი დამატებითი საათები დაეთმოვა პროფორიენტაციას და კარიერის დაგეგმას, რომელიც ასევე მოიცავს ექსკურსიებს საწარმოებში, სხვადასხვა კომპანიებში, უმაღლესაგან მანქანებში დაწესებულებში, ასე შემდეგ. აბიტურის საათი, რომელიც ასევე გაუკვეველი და მოუქნელი იყო, პირიქით გახდება საჭიროებებზე მორგებული და სკოლა გადაწყვეტავს, რომელ საგანში იქნება საჭირო ასეთი დამატებითი საათების ჩატარება და ასე შემდეგ. ასევე იწყება სკოლაში ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, როგორიც არის მშობლების განათლება, ინკლუზიური და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მშობლებისათვის. იქ შეიქმნა და დასრულდება ძალიან მალე უკვე კურსი, რომლის ფარგლებში მათ მიეწოდებათ ინფორმაცია, როგორ უნდა მოუარონ თავიანთ შვილებს და როგორ უნდა იყვნენ ისინი ჩართულები მაქსიმალურად საგანმანათლებლო პროცესში. ამას მოსდევს ზოგადი კურსი უკვე ყველა მშობლებისთვის, სადაც არის კარგად გამინიჩნული, როგორი კომუნიკაცია უნდა ქონდეს მშობელ სკოლასთან. შემუშავდა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ახალი სქემაც, რომელიც 4-დონიანია და ყველა მასწავლებელს ჩართვისა და განვითარების თანაბარ შესაძლებლობას აძლევს. განსხვავებით ძველი სქემისგან, რომელიც მხოლოდ სერტიფიცირებულ მასწავლებლებზე იყო გათვლილი. ახალი სქემით გაწერილია კონკრეტული გზები, თუ როგორ შეიძლება მასწავლებლის პროფესიაში შევიდნენ სხვადასხვა განათლებისა თუ გამოცდილების მქონე კადრები.
მასწავლებლის პროფესიული განვითარების და კარიერული ზრდის სქემა გახლავთ ორიენტირებული მასწავლებლის უწყვეტ პროფესიულ განვითარებასა და კარიერულ ზრდაზე. ამ სქემაში ჩართული იქნება ყველა მასწავლებელი, სერტიფიცირებულიც და არასერტიფიცირებულიც. ისინი გადანაწილდებიან სქემის სხვადასხვა საფეხურებზე, შემდეგ აქტიობების მიხედვით დააგროვებენ კრედიტქულებს, რაც საშუალებას მისცემს, რომ გადაინაცვლონ სქემის ერთი საფეხურიდან მომდევნო დონეზე. სქემას, რა თქმა უნდა, ახლავს თან სამოტივაციო პაკეტები, მათ შორის ფინანსური სტიმულირებაც. რა შეეხება გამოცდას, გამოცდა რჩება როგორც ერთ-ერთი კომპონენტი შეფასების. თვითონი მასწავლებელი აბარებს საგანში გამოცდას და ადასტურებს თავის კომპეტენციას. ზოგადი განათლების ხარისხის გაზრდისა და ხელმისაწვდომობის ამაღლების მიზნით დაგეგმილი სიახლეები საჯარო სკოლებში უკვე სექტემბრიდან გახორციელდება. ახალ სასწავლო წელს მოსწავლეები ახალ სკოლებში, ახალი სახელმძღვანელობითა და კომპიუტერებით, სამედიცინო კაბინეტებისა და უფასო ავტობუსების მომსახურებით დაიწყებენ.